როცავს ევანდელ დღეს ჩვენ ჭრილობა გვაქვს გულზე მთელი ერი შოკირებულია იმით რაც ხდება საქართველოში რაც ჩვენ ვიხილეთ ეს არის თითოეულ ჩვენგანი შეურაცხყოფა ეს არის ხალხის ღირსების აყრა ჩვენ სულ ფიქრობდით და განვიცდით იმ მდგომარეობას რაც საქართველოში ხდებოდა მაგრამ ხილულა ჩვენ ეს არ გვინახავს გრძნობდით ხოლმე ეს ფასადური შეკეთებები რაღაცების შეღება რაღაცის გაკეთება კეთდებოდა მაგრამ შინაგანად უკმაყოფილონი ვიყავით თურმე რა ხდებოდა და ეს ჩვენ ვიხილეთ ჩვენ ციხეებში ჩვენ ძმებს ჩვენს მოყვას ასე დიდ შეურაცხყოფას აყენებდნენ ასე ამცირებდნენ ქართველმა ერმა უნდა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. თქვენ იცით, მოახლოებულია საპარლამენტო არჩევნები. ეს არ არის რიგითი არჩევნები, რაც ჩვენ გვინახავს. ეს არის საქართველოს მომავლის განსაზღვრა. საქართველოს ან დაღუპვის ან გადარჩენის საკითხი წლებაა ამ არჩევნებზე და ჩვენ ყველანაირად სწორი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. მიუხედავად იმისა, აი ჩვენ ნახეთ ვინ არიან ესენი? ეს ხელისუფლება რას აკეთებს? და შეიძლება ითქვას, მარტო ბადრაგი კი არ არის მოძალადე. ეს ბადრაგი მხოლოდ კუდია იმ თავის, რომელიც მთლიანად ერზე ახდენს ძალადობას. დაშანტაჟებულია ხალხი, დაშინებულია ხალხი. კონტროლქვეშაა თითოეული ჩვენთაგანი. და ჩვენ არ გვინდა ასეთი ცხოვრება, ჩვენ გვინდა ლაგი, თავისუფალი ქართული წესი ცხოვრება და არა ვიღაცის მიბაძვა და არა ვიღაცის კანონების დანერგვა საქართველოში. შეიძლება ითქვას, რომ აი ნიღაბი ჩამოიხსნა ხელისუფლებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ და ჩვენ დავინახეთ ნამდვილი სახე მათი. თუ ვინ არიან ისინი? როგორ ძალადობენ მთლიანად ერზე, ქვეყანაზე? ახლა ამის თქმა უკვე თავისუფლად შეიძლება. ზოგიერთი შეიძლება ადრე ფიქრობდა, რომ არა, აი ბევრ ამას აკეთებენ, მაგრამ ამ გაკეთების სიკით ჩვენ დავინახეთ მათი სისასტიკე, მათი ძალმომრევობა, სადიზმი. როგორ შეიძლება ადამიანს გონებაში მოუვიდეს ასეთი სისასტიკე, რომ ადამიანით გაიგრძნოს და ასე აწამოს ადამიანი? ეს ყოლა წარმოუდგენელია, მაგრამ თურმე ხდებოდა ეს. და დღეს გვეუბნებიან, ჩვენ ეს არ ვიცოდითო. რიგითმა ადამიანმა იცოდა ეს. როგორ არ იცოდა, პრეზიდენტმაც იცოდა, პრემიერმაც, ყველამ იცოდა ეს ყველაფერი. სერიალები აი ამ ტანჯვაწამების. დამას ნახავს ქართველიერი. აი ესე გაიმედეს ჩვენი ძმები. თან ამდულად აი არ ვიცი მართლაც ყველაფერს ზღვარი აქვს და სისასტიკე თუ ასე უსაზრო იქნებოდა და ასეთ რამეებს ჩაიდენდნენ მე ვერ წარმოვიდგენდი და ვერ წარმოვიდგენდა თითოეული თქვენთაგანი აი ამის შემდეგ თუ კიდე ვინმე ნაციონალურ მოძრაობას ხმას მისცემს ის არის შეგნებული მტერი საქართველოსი მას სურს რომ ეს ძალადობა იყოს ქვეყანაზე, მას სურს რომ ეს სადიზმი იყოს ქვეყანაზე. მადლობა უფალს რომ აი ეს ყველაფერი დაუშვა უფალმა, დაგვანახა ვინ ვინ არის და ეს ხდება სწორედ არჩევნების წინ. ეს ხდება მაშინ, როდესაც უნდა გადაწყდეს საქართველოს მომავალი, საქართველოს ბედი. და მადლობთ უფალს რომ დედაღთიშობელმა, დედაღთიშობლის მადლითა და ფარულობით ჩვენ ვიხილეთ რეალური მდგომარეობა საქართველოში. და რის შემდეგაც ქართველმა ერმა სწორი არჩევანი უნდა გააკეთოს.